მოგესალმები ჩემო მეგობრებოს, აპი გაშლა ტაროსაგან დღევანდელი დღის იღბალი და სიხარულები ვნახოთ აბა ერთი დღევანდელი დღის იღბალი და სიხარულები სრაფი გაშლა გამარჯვება ჩანს კონკრეტულ პიროვნებაზე და სამყაროს შეწევნა სამყარო გეხმარება თქვენ კონკრეტულ პიროვნებას კონკრეტული პიროვნების მორჯულებაზე ასე ვთქვათ ჭირვეული ადამიანის მორჯულებაზე და კიდევ ვიღებ ვადასტურებ კი ბატონო, ამისთვის საჭიროა თქვენი მუშაობა, რუტინული მუშაობა, რომ კონკრეტული პიროვნება წამოიყვანოთ თქვენ შგუაზე, თუმცა ამისი პერსპექტივა არის დიდი, ვინაიდან სამყაროს მხარდაჭერაც გაქვთ. აი ნახეთ, თქვენი მუშაობა ამასთან საჭირო, აქტივობა, აქტივობის გარეშე თქვენ ვერ მიაღწევთ ვერაფერს, მაგრამ სამაგიეროდ შედეგს გამოიღებთ. აი კონკრეტულ პიროვნებასთან ან შეიძლება ეს სიტუაციაც მოიაზრებოდეს ეს კონკრეტული სიტუაცია ან პიროვნება. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა და ბედნიერება მომავალში ხოთ.